მეხუთე პრინციპი, ეს არის გამარჯობა. გამარჯობა ნებისმიერ ფასად. რამდენი ლიპარიტ ბაღვაში არ უნდა გამოგვიგონონ, იმდენი დავითი დაიბადება. რამდენი შულავერის კომიტეტი არ უნდა გამოგვიგონონ, იმდენი ახალი დიდგორი შეიქმნება. ჩვენი დიდგორი ჯერ კიდევ წინ არის. ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე დაწყებულს. დიდგორობის დღესასწაულზე საქართველოს პრეზიდენტმა ხუთი მთავარი პრინციპის შესახებ მისაუბრა. რა ინფორმაცია სწრებს კოალიცია ხელისუფლების გეგმებზე? მთავარ კითხვას თინა ხიდაშელი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში ახალი ტელევიზიის ახალი გეგმების შესახებ GDS-ის პროდიუსერი ელენე კოლინიშვილი. ხიდაშელი პასუხობს მთავარ კითხვას საღამოშტობის აკავოტანტია. გამარჯობა ნებისმიერ ფასად. რას ნიშნავს, როდესაც ქვეყნის პირველი პირი არჩევნების წინა პერიოდში ასეთი ლოზუნგით გამოდის? ეს არის ჩემ მთავარი კითხვა. იცით რა არის, ამ ბოლო დროს ძალიან რთული გახდა იმაზე საუბარი, რას ნიშნავს, რა მე, რაზეც ეს კაცი ლაპარაკობს. აი ცნობილი გამოსვლის შემდეგ, როდესაც მან ახალციხეში თუ არ ვცდები ისაუბრა იმის შესახებ, როგორ ჩავიდა ფარულად, ღრუბელ-ღრუბელ როგორ მიფრინავდა ფოთში, მე პირადად დავკარგე ყოველგვარი ინტერესი მისი სიტყვების გაგების ინტერპრეტაციის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ შემთხვევა ძალიან რთული და სერიოზულია და რაიმე ახსენ განმარტებებს აღარ ექონდება. ანუ თქვენი აზრით არ უკავშირდება ეს ხელისუფლების გეგმებს ასეთი პათოსი? გამარჯობა ნებისმიერ ფასად ჩვენი დიდგორი არის. არა, რა თქმა უნდა, ხელისუფლების გეგმებს უკავშირდება, იმიტომ რომ მან ძალიან ცალსახა და ნათლად რომელიღაც წინა გამოსვლაში თქვა, რომ ის არაპირებს არავის გადააბაროს ხელისუფლება. რომ ის მოქმედებს ძალიან მარტივი პრინციპით, რომ თავად წყვეტს ერთი კაცი, წყვეტს და იღებს გადაწყვეტილებას, ვინ დარჩება ამ ქვეყანაში ხელისუფლებაში, ვინ შეიცვლება და როგორი იქნება კონფიგურაცია და არა ქართველი ხალხი. და ეს არის სწორედ იმის მიზეზი, რატომაც არ მაინტერესებს მე პირადად ის უკვე რას ლაპარაკობს და არ აინტერესებს საქართველოს მოსახლეობას. მე დავდივარ საქართველოს ერთი კონკრეტული რაიონის, საგარჯოს რაიონის სოფლებში, სოფელ უამრავ ადამიანს ხვდები. მარტო დღეს ალბათ 400-მდე ადამიანს ჩამოვარტვი ხელი და ველაპარაკე, მათ არ აინტერესებთ. ეს უკვე აღარ აინტერესებს. არც ერთ შეხვედრაზე სრული პასუხისგებლობით შემიძლია გითხრათ. არც ერთ შეხვედრაზე. არც ერთი კითხვა. მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის ამ ხელისუფლების შესახებ, მათი თუნდაც ცუდი საქმეების შესახებ არავის არ დაუსვას. ეს არავის არ აინტერესებს. ხალხი სვავს ურადურ შეკითხვას. პირველი, იმ იმედის შესახებ, რომელიც ქართულოცნებას უკავშირდება, რას ვაპირებთ ჩვენ, რა გეგმები გვაქვს ხელისუფლებაში ჩვენი მოსვლის შემდეგ, მეორე დღე როგორი იქნება, რითი იქნება ის განსხვავებული მათ დღევანდელი ყოფისგან და მეორე როგორ დავიცავთ ხმებს? იმიტომ რომ არავის ეჭვარეპარება, რომ ჩვენ ამარჩევნებში გავიმარჯვებთ. ერთადერთი კითხვა აქვს ამ შემთხვევაში და ამ ნაწილში, როგორ დავიცავთ ხმებს? ის რასაც ლაპარაკობს ეს კაცი, ის ლაპარაკობს აი იმ ქალბატონებისთვის, შუშის თვალებით რო უვარდებიან ჩვენს კანდიდატებს შეხვედრებზე, შეურაცხყოფას აყენებენ და ერთადერთი ამოცანა აქვთ, რომ როგორმე მოახერხონ და ჩაშალონ შეხვედრა ამ მრჩეველთან, იმ პოლიტიკური ძალის ლიდერების, რომლებიც ხვალამ ქვეყნის ხელისუფლება უნდა იყვნენ. იმათთვის ლაპარაკობს, იმათ აგულიანებს, იმათ აძლევს იმედს, რომ არაფრის დათმობას არ აპირებს, რომ ბოლომდე იბრძოლებს, რომ გამარჯობა მათი იქნება, რომ ხელისუფლებას არავის გადააბარებს. ის საქართველოს მოსახლეობას დიდი ხანი აღარ ელაპარაკებს. თუმცა, ქაბოტონ, ერთი მხრივ ასეთი განცხადებები, მეორე მხრივ ის რაც მოხდა გუშინ დიდგორში, თუნდაც რაც მოხდა მანამდე ბეშუმში, რაც შეიძლება მოხდეს მაგალითად რუსთავში ან ზუგდიდში, ამაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად. საშიშროებების პრევენციას არაპირებთ? ანუ რამდენად ხართ ხოლმე საქმის კურსში, რა შეიძლება დაგხვდეთ ამა თუ იმ რეგიონში? საქმის კურსში ვართ იმდენად, რამდენადაც, იმიტომ რომ თქვენი მხარდამჭერების გაფრთხილებაზე ამ შემთხვევაში ხო საუბარია? იმდენად ვართ საქმის კურსში, რამდენადაც ვიცით, რომ ყოველთვის ზადუნა ვიყოთ, მათ შორის ჩვენ ამ მხარდამჭერებმაც. ჩვენები როგორც წესი ყოველთვის ამბობენ, რომ თვენახევარი ყველაფერს გაუძლებთ. დღეს ერთი მამაკაცი მეუბნეოდა შეხვედრაზე, რომ რას ლაპარაკობთ ქალბატონ თინა, თვენახევარი საერთოდ ფეხებით რო დამკიდონ, იმასაც გაუძლებ და ერთს არ დავიწუწუნებ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ თვენახევრის შემდეგ შვება იქნება, ყველაფერი შეიცვლება. მოსახლეობის უდიდეს ნაწილს ეს განწყობა აქვს.
თუმცა რა თქმა უნდა ის იმას არ ნიშნავს ეს არ გვათავისუფლებს ჩვენ პასუხისგებლობისგან რაც ერთხელ თქვა ბიძნაივანიშვილმა რომ ჩემს გამო არავინ არ უნდა იცემოს ჩემს გამო არავინ ციხეში არ უნდა წავიდეს ჩემს გამო არავის შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენო ეს იმ ტიპის დაპირებაა რომელიც არ არის ქართულ ოცნებაზე ბიძნაივანიშვილზე თინახიდაშელზე დამოკიდებული მაგრამ ნამდვილად იმ ტიპის დაპირებაა სადაც ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამის პრევენციას. ზუსტად ამიტომ არის რომ ჩვენ არის ეს ყველაფერი. ჩვენ მომხრეებს ერთადერთ ვთხოვთ მთელი ამ ხნის მანძილზე და ესე იქნება ბოლომდე. მოითმინონ, პროვოკაციას არ წამოეგონ, ვიცი რომ ძალიან რთულია, ძალიან ხშირად. აი ამ ძალადობის მოთმენა ატანა, შეურაცხყოფის მოთმენა ატანა, მაგრამ უნდა მოვითმინოთ, უნდა გავეცალოთ, კონფლიქტში არ უნდა შევიდეთ. იმიტომ რომ გაცილებით უფრო დიდი საფრთხის წინაშე აღმოჩნდება ჩვენი ქვეყანა, ვიდრე ერთი კონკრეტული ადამიანის პრობლემა არის, რომელსაც იმ მომენტში შეიძლება თავმოყარება შეელახა ან რომელსაც შეიძლება ფიზიკურად შეეხნან. გაცილებით უფრო დიდი პროვოკაციისთვის ემზადება ეს ხელისუფლება. ამიტომ ჩვენი პრევენცია, აი ზუსტად ჩვენი პასუხისგებლობა ის არის. ამ შემთხვევაში თქვენი პრევენცია. ის არის რომ არ დაუშვათ მიშა სააკაშვილის ოცნების ასრულება. კონფრონტაცია სამოქალაქო კონფრონტაცია საქართველოში. ჩვენ ყავს ხელისუფლება, ამ ქვეყანას მართავს კაცი, თავის თავს პრეზიდენტს ეძახის საქართველოსი, რომელსაც ბოლო ერთი წელია, თითქმის უკვე, რა ვიცი, ამ ნეთო ცოტა გაუკლია ხო, ერთ წელს 9-10 თვეა. ერთადერთი ამოცანა აქვს. მისი ყოველი გამოსვლა ამ ერთადერთ ამოცანას ემსახურება, რომ პროვოცირება მოახდინოს საზოგადოების დაგეშოს თავისი ძალიან მცირე რიცხოვანი, მაგრამ ის მომხრეები, რომელიც ყავს გამოიწვიოს სამოქალაქო კონფრონტაცია, გამოიწვიოს სამოქალაქო კონფლიქტი. მან იცის, რომ შვიდობიანად არჩევნებამდე მისული ქართული საზოგადოება 1 ოქტომბერს მეტნაკლებად მშვიდობიან და ნორმალურ ვითარებაში ჩატარებული არჩევნები ნიშნავს მათ პოლიტიკურ დასასრულს. მას ეშინია ამ არჩევნების, ამიტომ უნდა რომ რაღაც ისეთის პროვოცირება მოახდინოს არჩევნებამდე, რაც ან საერთოდ შეუძლებელს გახდის არჩევნებს, ან მას მორიგი დიდი ისტერიის საშუალებას მისცემს რომ აი ის რაც ახლა ის ლაპარაკობს და რასაც არანაირი საფუძველი არ აქვს, არ აქვს და სრული აბსურდია, მე რაღაცა საბურველში შემოსოს და თქვას რომ ჩვენ ამდულად კონფრონტაციაზე მივდივართ და 90-იანი წლების დაბრუნება გვინდა. მთელი ეს პერიოდი არის დემონსტრირება იმისი, რომ უპასუხისმგებლო ხელისუფლება ერთის მხრივ მოქმედებს კონფლიქტის გაღვივებისთვის, სამოქალაქო დაპირისპირებისთვის და მეორე მხარეს არის ოპოზიციური პოლიტიკური ძალა, რომელიც ყველაფერს აკოთებს ხშირად საკუთარი ღირსების ხარჯზე, შეურაცხყოფის ატანის და ძალადობის ატანის და მოთმენის ხარჯზე. ადამიანები ციხეებში არიან, იმიტომ 30-დღიანი, 40-დღიანი, 60-დღიანი პატიმრობებით არაფრის გამო, მაგრამ აი ამ ყველაფრის ხარჯზე ცდილობს რომ თავი შეიკავოს არაყვეს ამ პროვოცირებაში და როგორმე მივიდეთ 1 ოქტომბრამდე და გავიწყოთ. ძალიან კონკრეტული ინფორმაცია ვრცელდება, მაესტროს ჰქონდა კადრები, სადაც ნახეთ როგორი წრთნებით მიმდინარეობს ზუგდიდში. დღეს რეზონანსში დაიბეჭდა კახა მიქაია სამორჩეულთა ლიგის წევრის ინტერვიუ, სადაც ის საუბრობს ასევე ძალიან კონკრეტულ საშიშროებაზე იმის შესახებ, რომ ზუგდიდში გეგმავენ აქციის დარბევას. თქვენი აზრით, რა შეიძლება ამ შემთხვევაში ოპოზიციამ გააკეთოს კონკრეტული მაგალითად ზუგდიდში შესაძლო ინციდენტის პრევენციის? ისეთ რა არის? მე არც არ გამოვრიცხავ, თუმცა ეს ბერჯოლ მითქმას და ეხლაც გავიმეორებ, რომ მრავალრიცხოვანი, მრავალ ათასობით ადამიანი, როდესაც ესწრება ასეთი აქციაზე პროვოკაციის მოწყობას, ვერ მეტავს ეს ხელისუფლება. და ეს აქამდე ბერჯოლ ნახეთ. ჩვენ ნახეთ მერეთი, ნახეთ კარალეთი, მაგრამ გორის აქციამ აბსოლუტურად მშვიდად ჩაიარა. იმიტომ რომ ისინი ძალიან ცოტანი არიან. როდესაც ამდენი ადამიანია შეკრებილი, ამისთვის საკმარისი არ არის, რომ ასეთ დროს გაუწიონ წინააღმდეგობა, ასეთ დროს მოაწყონ პროვოცირება, იმიტომ რომ იქ მოსული ადამიანები, თუნდაც პროვოკაციისთვის მოსული ადამიანები, იმ აურის ნაწილი ხდებიან და მე ვეღარ ბედავენ იმას, რაზეც დაგეშლები არიან და რაც დავალებული აქვს. ისინი ვერ გაბედავენ, თქვენ ფიქრობთ, თუ კი ამისთვის წინასწარმეტყველება მართლაც მიმდინარეობს. მე არ მაქვს იმის მოლოდინი, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მრავალ ათეულათას კაციან აქციაზე ისინი ამას გაბედავენ. ეს არ ნიშნავს, რომ ეს არ მოხდება, თუმცა მე პირადად როგორც ერთ ადამიანს ამის მოლოდინი არ აქვს. რისთვის ემზადებიან თქვენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ ისინი არჩევნებისთვის არ ემზადებიან. მე ვფიქრობ, რომ ისინი ემზადებიან, კიდევ ერთხელ მიმეორებ, ემზადებიან კი არა. ბევრი გამოსვლა იყო, მაგრამ რაღაც სიმბოლურად ჩვენ შეგვიძლია 12 მარტის თელავის გამოსვლა ავიღოთ, როგორც დასაწყისი მიხეილ სააკაშვილის მხრიდან ქართულ საზოგადოებაში საქართველოს მოქალაქეების ერთი ნაწილისთვის მოწოდებისა სამოქალაქო კონფრონტაციისკენ. მისი 12
მარტის თელავის გამოსვლა ყველას გვახსოვს ალბათ. ეს ადამიანი, რომელიც იყო აბსოლუტურად წყობიდან გამოსული, რომელიც ისტერიულად ყვიროდა, ეს პირველი გამოსვლა იყო, როდესაც მან საზოგადოება მუმიებად და არა მუმიებად დაყო. საერთოდ როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი თავისი მოსახლეობის ერთ ნაწილზე, როგორი მიუღებელიც არ უნდა იყოს ის ხალხი, ესე ლაპარაკობს მოქალაქეებზე ქვეყნის, ესა თავისი ქვეყნის მის ქვეშევრდომებზე, ის ხომ ამ ქვეყნის პრეზიდენტია და თუმცა გუშინ გავიგეთ თითქორობაზე, უკვე ღიად გითხრეს, რომ ნაცმოძრაობის პრეზიდენტია და არა საქართველოსი, მაგრამ მანამდე ყოველ შემთხვევაში ხო ესე ამბობდა. იქ დაყო მან პირველად საზოგადოება ვამპირებად და არა ვამპირებად, მუმიებად და არა მუმიებად და იქ პირველად მოუწოდა თავის არა ვამპირ და არა მუმია მომხრეებს სამოქალაქო კონფრონტაციისკენ. აი იმ დღიდან მოყოლებული, ყოველდღიურად სისტემატიურად ეს კაცი ამით არის დაკავებული. გუშინაც ხდებოდა დიდგორში და მე მინდა ახლა ის სრულად ღიად საჯაროდ პირდაპირ გავაკეთო განცხადება და მიმართო საქართველოში მყოფ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს, ისევე როგორც ქართულ ორგანიზაციებს, მაგრამ პირველ რიგში საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს, საელჩოების წარმომადგენლებს. შეისწავლონ გუშინდელი დიდგორი თავიდან ბოლომდე. და ველოდებით ჩვენ მათ დასკვნებს. ველოდებით მათ მიუკერძოებელ პირუტნელ დასკვნებს. პირველი იმის შესახებ, როგორ მოხდა, რომ სამაშველო სამსახურის მანქანებში, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებულ სატრანსპორტო საშუალებებში ზიან სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული თანამდებობის პირები, რომლებსაც აცვიათ ნაციონალური მოძრაობის მაისურები და საარჩევნო კამპანიის მონაწილეები არიან. არის თუ არა ეს ღიად დემონსტრირებული ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს ძალიან სასაცილო ტერმინებით რო ვილაპარაკოთ. როგორ მოხდა, რომ საქართველოს სანაკებო რეფორმირებული პატრული, რომელიც თურმე ქვეყნის სამსახურშია, იცავდა ერთი პოლიტიკური პარტიის ღონისძიებას, მაშინ როდესაც ჩვენ ვილაპარაკოთ სახალხო დღესასწაულზე, სადაც უბრალოდ არ შეუშვეს საქართველოს მოქალაქეები. იმიტომ რომ ისინი განსხვავებული პოლიტიკური ნიშნით, განსხვავებული პოლიტიკური ინტერესების და შეხედულებების მატარებლები არიან. და როგორ მოხდა, რომ პატრულის თანამშრომელი ღიად ჩართულ კამერაზე, ხო, ჩვენ ყველამ ნახეთ ინფოცხრის მასალა, საუბრობს იმის შესახებ, აი პირველი ქართული ოცნება რომ მოსულიყო, მაშინ იმათ არ შეუშვით, მაგრამ დაგასწრეს, ესენი მოვიდნენ, რომ ნაცმოძრაობის ღონისძიებაო. როგორ მოხდა, რომ ნაცმოძრაობის ღონისძიებაზე, რომელსაც არ შეუშვეს, კიდევ ერთხელ ვამბობ, განსხვავებული პოლიტიკური, თუ ეს იყო ნაცმოძრაობის პარტიული ღონისძიება და ამიტომ არ შეუშვეს განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების მატარებელი ადამიანები, როგორ აღმოჩნდა იქ სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული ვერტმფრენით საქართველოს ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარე მიხეილ სააკაშვილი, იმიტომ რომ პარტიული ღონისძიება იყო და როგორ აღმოჩნდა, რომ მთელი ის მინდორი მოფენილი იყო სხვადასხვა სამთავრობო თუ პარლამენტის მანქანებით სატრანსპორტო საშუალებებით, რომლებმაც მიიყვანა იქ პარტია ნაციონალური მოძრაობის წევრები. როგორ მოხდა, რომ სრულიად ქართული მედია იყო შიგნით, ოღონდ არ უშვებდნენ ინფოცხრის ჟურნალისტებს, არ უშვებდა ვინ? საქართველოს პატრული, საქართველოს პოლიცია და არა ვიღაცა ხულიგანი ბიჭები, რომლებიც შემდეგ იქ როგორ ეუხეშებოდნენ, ნახეთ უკვე, როცა ძალით როგორც იქნა შეაღწია იქ ინფოცხრა. მაგრამ მე იმათან არ მაქვს საქმე, ისინი გასაგებია როგორც იქ ცევრიან. მე საქმე მაქვს პატრულის თანამშრომლებზე, რომლებიც ხელს უშლიდნენ ჟურნალისტებს ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაში. ძალიან ბევრი რამე მოხდა გუშინ დიდგორობას, რაც ვიდეო კამერამ გადაიღო, რაც საჯარო სივრცეში ხელმისაწვდომია და მე პირადად, როგორც საქართველოს მოქალაქე ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ როგორც კონკრეტული პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, მაჟორიტარი კანდიდატი, რომელიც დაინტერესებული ვარ საერთაშორისო შედეგში, მიმართავ ყველა სადამკვირვებლო მისიას საქართველოში, გამოიძიონ და ხმამაღლა, ისე როგორც ბევრ სხვა შემთხვევებში აკეთებენ ხოლმე განცხადებებს, დააკეთონ საჯაროდ განცხადებები, მისცენ შეფასება იმას, რაც გუშინ ხდებოდა. იყო ეს საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა თუ არისო? იყო ადმინისტრაციული რესურსის ბოროტოდ გამოყენება თუ არისო? იყო პოლიციის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტება კონკრეტული პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ თუ არისო? და მოქმედებდნენ თუ არა საქართველოს მაღალი თანამდებობის პირები ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ საბიუჯეტო რესურსის გამოყენებით თუ არა? ხო მარტივი ამბავია? ყველაფერი ნახეთ, ვიდეო მასალა არსებობს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ინფო 9 არ დაიზარებს და დაუმონტაჟებელ მასალასაც მისცემს ამ ორგანიზაციებს დაინტერესების შემთხვევაში და ჩვენ ველოდებით მათ დასკვნებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 1 ოქტომბრამდე რაც შეიძლება მაღალი იყოს ნდობა იმ ადამიანების მიმართ, რომლებმაც პრინციპში გარკვეულწილად იმის შემდეგ, რაც ქართული ხალხი საკუთარ არჩევანს გადაგააკეთებს, ასევე მნიშვნელოვანი როლი უნდა ითამაშონ საქართველოს მომავალში. მათი ქმედება აქამდე
ვიდრე გუშინ იქნებოდა ინციდენტი დიდგორში. როგორი დასკვნის გაკეთების საფუძველს გაძლევთ? რამდენად ობიექტურები არიან? თუმცა მოდით მთავარ კითხვას უპასუხოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა. Тина Хидашели пасхопс მთავარ კითხვას ქალბატონთინა თქვენ ხა მიმართეთ საერთაშორისო სადამკვირვებულ მისიებს. Თუმცა უკვე არა ერთი მათ შორის ქართულ ორგანიზაციებს. მათ შორის ქართულ არასამთავრობოებსაც ალბათ ვინც აკვირდება პროცესს, რა თქმა უნდა. მათი რეაქციები, რაც აქამდე ჰქონდათ ამა თუ იმ ინციდენტზე და ინციდენტები იყო კარალეთი, იყო ბეშუმი და ასე შემდეგ, არაერთი სხვადასხვა სახის, სადაც ადამიანები ფიზიკურადაც ზარალდებოდნენ. ის რეაქციები, რაც მათ აქამდე ჰქონდათ, როგორი დასკვნის საფუძველს გაძლევთ? რამდენად შეიძლება ძალიან მარტივად დავსვავ კითხვას, საზოგადოებას მათი იმედი ჰქონდეს, მაშინ როდესაც არჩევნების შედეგები დაიდებს. ეს არის მე ჯერ ნამდვილად დასკვნებს არ გავაკეთებ, ეს საკმაოდ ადრეა, ჯერ ერთი თუნდაც, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ყველაზე მთავარ კითხვაზე პასუხი არ გვაქვს, ვინ არიან ამ დელეგაციების ხელმძღვანელები, იმიტომ რომ დიდწილად, რა თქმა უნდა, ამ ადამიანების პოლიტიკური წონიდან, საზოგადოებრივი წონიდან გამომდინარე, ბევრი რამე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ხო? ეხლა ჩვენ ხელისუფლებასთან მიმართებაში მე ხშირად მითქვამს, რომ საქმე კითხვა ის კი არ არის, ეს დამდევენ ხოლმე იმედი რეალტივი. ენდობით მისიას, ამ მისიას, იმ მისიას. კითხვა ის კი არ არის, ვენდობით ამ მისიას თუ არ ვენდობით იმ მისიას. ეს საერთოდ მე ვენდობით თუ არ ვენდობ, ეს საერთოდ არის საინტერესო და მნიშვნელოვანი. თავად და მნიშვნელოვანი ის არის, რამდენად წონიანი იქნება მათი დასკვნები. ჩვენ ხელისუფლება ძალიან კარგად ვიცით, რომ საერთოდ რეაგირებს რიგით ამბებს. ერთადერთი, რაზეც რეაგირებენ, არის, როდესაც განცხადებას აკეთებს, დასკვნას აქვეყნებს და რეაქციას ამჟღავნებს ადამიანი, რომელსაც მაღალი პოლიტიკური ან საზოგადოებრივი წონა აქვს საერთაშორისო ასპარეზზე. თუ ჩვენ გვეყოლება აქ სადამკვირვებლო მისიების ხელმძღვანელობაში რამოდენიმე ასეთი მაღალი ავტორიტეტის მქონე ფიგურა, მაშინ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი, უკიდურესად მნიშვნელოვანი გადამწყვეტიც კი ხშირ შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეს მათი დასკვნები, რეკომენდაციები, გამონათქვამები. თუ ესე არ იქნება, მაშინ ჩვენი ხელისუფლებისთვის ისე როგორ ძალიან ბევრი რამე გაუტარებია, ზუსტად ესეთივე იქნება ამ ორგანიზაციების დასკვნებიც და ანგარიშებიც. თუმცა არასდროს არ ყოფილა, რომ მაგალითად არალეგიტიმურად ეცნოთ არჩევნები. მათ დასკვნებში იყო ხოლმე საუბარი დარღვევებზე, მაგრამ კატეგორიული დასკვნა არასოდეს არ ყოფილა, ქალბატონთინა. ამ ხელისუფლების პირობებში. ხო, გეთანხმებით, კატეგორიული არ ყოფილა, თუმცა ძალიან ძიმე დასკვნა იყო 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების დასკვნა. თუმცა არცნობა არ იყო. არა, არცნობა არ იყო, მაგრამ იმდენად ძიმე იყო დასკვნა, რომ ჩვენ შეგვიძლია საჯარო კითხვა მოვაწყოთ იმ დასკვნას, იმიტომ რომ როგორც ჩანს ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები, როგორც ჩვევიათ მათ, ან საერთოდ არ წაუკითხავთ ის დასკვნა და ან ცდილობენ საზოგადოება მუდმივად შეცდომაში შეიყვანონ. ყველაფერი ეწერა იმ დასკვნაში, ყველაფერი, რაზეც ჩვენ პრეტენზიას გამოვთქვამთ. უბრალოდ დასკვნა ძალიან გვიან გამოქვეყნდა და ამიტომ ეხა იქ ლეგიტიმობა არ ლეგიტიმობაზე საუბარი უკვე იმდენად გვიანი იყო, იმიტომ რომ არჩევნები მაისში ყო და დასკვნა აგვისტოში გამოქვეყნდა. და შესაბამისად პარლამენტი უკვე მოქმედებდა, უკვე შეკრებილი იყო უფლებამოსილება, ცნობილი იყო ბევრი სხდომა ჩატარებული იყო და ამიტომ ეგ საკითხი საერთოდ აღარ დამდგარა. თორემ ის დასკვნა რომ ყოფილიყო არჩევნების მეორე და მესამე დღეს, შეიძლება სერიოზულად დამდგარიყო ლეგიტიმაციის საკითხი. მაგრამ რატომღაც მაშინ ეს არ მოინდომეს და ძალიან გვიან კიდევ ერთხელ 27-28 აგვისტოს გამოქვეყნდა თითქმის 4 თვის მოგვიანებით. მაგრამ თავი ის არის რომ ყველა ერთხმად აღიარებს, ყველა საერთაშორისო და ქართული ორგანიზაცია რომ არჩევნები ეს არ არის 1 ოქტომბერი. რომ არჩევნები ეს არის ყველაფერი ერთად. ჯამურად მთელი წინასაარჩევნო კამპანია. თუკი ჩვენ ვამბობთ 1 აგვისტომდე რომ ოფიციალურად ფორმალურად არ იყოს არჩევნო კამპანია დაწყებული. მე ამას თავისთავად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ეს ზღვარი ესე არ ივლება. იმიტომ რომ სიტყვაზე, როცა ჩვენ ამრჩევლის მოსყიდვაზე ვლაპარაკობთ ან როდესა ძალადობაზე ვლაპარაკობთ, რა მნიშვნელობა აქვს არჩევნები თუ არის თუ არ არის? ქواس რო ისვრი. არავითარ მნიშვნელობა არ აქვს არჩევნებისთვის ისვრი ქواس თუ ისე ისვრი ქواس. ქვის როლა არის დასჯადი ქმედება. და კიდევ უფრო დასჯადი ხდება, როდესაც ქვის როლა ქواس ისვრის ბიუჯეტით დაფინანსებული თანამდებობის პირი, საკრებულოს თანამშრომელი, გამგეობის თანამშრომელი, საერთო საკრებულოს წევრი, რწმუნებული. და კიდევ უფრო დამამძიმებელია, როდესაც ეს რწმუნებული ქვასისვრის, იმიტომ რომ ხელი შეუშალოს მეორე პოლიტიკური სუბიექტის საარჩევნო კამპანიას. მაგრამ ეს ბოლო მომენტი რომ წმოხსნათ, პირველი ორი უკვე დანაშაულის შემადგენლობა. ამიტომ ეს თავისთავად მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთი წუთით კი ბატონო, 1 აგვისტომდე რაც იყო გადავდოთ გვერდზე. ეხლა ხო საათი ოფიციალურად ჩართულია. ეხლა ხო უკვე ყველაფერი როგორც კანონით გაწერილია, ყველა მუხლი, ყველა პუნქტი კანონის უკვე მოქმედებს ზალაშია და იმის მიხედვით უნდა დავითვალოთ, ხო? ირღვევა თუ არ ირღვევა საარჩევნო კანონმდებლობა. როდესაც ჩვენ პირველი კახა კალაძეს, რომელიც კოალიციის წევრი გახდა მაისის ბოლოს,
ერთ წუთს თავდავანებოთ ვეთანხმებით არ ვეთანხმებით სამართლებრივად სწორია აბსურდულია თვითონ გადაწყვეტილება მაგრამ რაც აბსოლუტური აბსურდია და სრული კატასტროფა როდესაც მოსამართლე ესე იქცევა მონობის არ ვიცი აპოგეა ამაზე მეტი უარესი არაფერი არ შეიძლება ადამიანს დაგემართოს მაგრამ ესეც გადავდოთ გვერდზე როდესაც კახა კალაძეს რომელიც მაისამდე ფეხბურთს თამაშობდა და მაისის ბოლოს შემოუერთდა კოალიციას შარშანდელი წლის 1 ნოემბრიდან უთვლიან რამდენი ფული დახარჯა აბა ეხლა ანგარიშები მოიტანეო კაც რომელიც მილანში იყო 1 ნოემბრიდან მაისამდე უდიდესი ნაწილი და თურმე მილანში რომელ რესტორანში ჭამდა საჭმელს ამის შესახებ უნდა მოუტანოს ქვითრები ეხლა მათია მოგელაძეს როდესაც ეს ტვიტერებში ვარ რა თქმა უნდა საერთოდ აბსურდია რაზეც ხე მე და თქვენ ვლაპარაკობთ რა აზრი აქვს ამ საუბარს მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ ჩვენთვის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის ჩემნაირი ადამიანებისთვის და ჩემნაირი ადამიანები არიან ამ ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ადამიანებისთვის რომელსაც უნდა ცივილიზებულ შვიდობიან ევროპულ ევროპასა და ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრირებულ საქართველოსში ცხოვრება კრიტიკულად მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორების და მეგობრების პოზიციები დამოკიდებულება და აზრი. მაგალითად, ქიმილიან საქართველოზე თუ გაინტერესებთ მათი პოზიცია და დამოკიდებულება. ქიმილიან საქართველოზე სხვათაშორის უმრავლესობა საკუთარი. მაშინ როცა სატელიტური თებშების დადგმა ითვლება დარღვევად, მაგრამ ქიმილიან საქართველოზე ჯერჯერობით მე არანაირი კრიტიკული კომენტარი არ აქვს. ქიმილიან საქართველოზე, როდესაც ეს სააკაშვილმა გამოაცხადა, მაშინ იყო ძალიან ბევრი კრიტიკა. ამიტომ ის რომ ეხა გურიაში გამოჩნდა უკვე პირველი ის თუმცა მაშინ არ იყო საარჩევნო კამპანია. არა, გეთახმებით, თუმცა ყველამ ჩათვალა უკვე მაშინვე რომ ეს იყო წინა საარჩევნო პროექტი, იმიტომ რომ მითქვა რომ აგვისტოს ზაფხულში დაიწყებაო, ანუ დაიწყება იმის მერე რაც საარჩევნო კამპანია გამოცხადებაო და მაშინვე ძალიან სერიოზული კრიტიკის ქვეშ აღმოჩნდა ეს პროექტი. ამიტომ თქვათ მაგნაწილში ყველა ეხლა კი გასაგებია რომ როცა დაიწყო აღარ უთქვამთ, მაგრამ შესაძლებელია ბევრმა ჩათვალა რომ ამ თემაზე უკვე საკუთარი პოზიცია გამოხატული აქვთ. ამიტომ თუმცა პროცესი იწყება ახლა. პროცესი იწყება ახლა და მე იმედი მაქვს რომ მომავალ კვირას როდესაც დაიწყება გამოქვეყნება სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წინასწარი ანგარიშების იქ ეს ყველაფერი მოხდება მერეთიც მოხდება ბეშუმიც და ბევრი რამე მათ შორის მანამდე და ამის შემდეგ იზალადობა რომელსაც ხელისუფლება ანხორციელებდა არსებობს დოკუმენტირებული ძალიან კარგად დადასტურებული ფაქტები რომ ყველა ამ შემთხვევაში მონაწილეობენ თანამდებობის პირები მონაწილეობენ ბიუჯეტით დაფინანსებული ადამიანები ჩვენ არ ვლაპარაკობთ უბრალოდ მომხრეებზე მხარდამჭერებზე თუნდაც აქტივისტებზე ჩვენ ვლაპარაკობთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ თანამდებობის პირებზე რომლებიც პირადად მონაწილეობენ არბევენ ხელსუშლიან ჟურნალისტებს საქმიანობაში ხელსუშლიან პოლიტიკურ ოპონენტებს. რა შეიძლება რუსთავის აქციას რომელიც 19 აგვისტოს იგეგმება. დღეს გაავრცელა რუსთავის მერიამ განცხადება იმის შესახებ რომ ზადარიან სარეაბილიტაციო სამუშაოები შეაჩერონ და დაუთმონ ქართულოცნებას აქციისთვის მეგობრობის მოედანი. რაზეც თქვენ გქონდათ მოთხოვნა ადრე შეტანილი. თუმცა შემდეგ უკვე გავრცელდა ზვიაძიძიგურის განცხადება, რომელიც აცხადებს, რომ დაგვიანებულია ეს შეთავაზება და მაინც გამართება აქცია შარტავას მოედანზე, ანუ გამართება ნებართვის გარეშე და პასუხისმგებლობას ამ შემთხვევაში ხელისუფლება გაკისრებთ თქვენ. არ ფიქრობთ, რომ თქვენ ამ შემთხვევაში შეიძლება პროვოცირებას ახდენთ ცუდი შედეგის? ხო, პირველი წყვილია ნებართვა მთელი ამბავი. საქართველოსში აქციის ჩატარებას ნებართვა არ ჯერდება. და მორჩა, წერტილი. არ ჭირდება. ნებართვას არასოდეს არ ვითხოვთ. ჩვენ ვაგზავნიდით შეტყობინებებს და ჩვენ ვცდილობდით რომ გონივრულ ფარგლებში გვეთანამშრომლა ხელისუფლებასთან. და ისაც მოხდა ქუთაისში. მაშინ იყო სხვადასხვა აზრები, მაგრამ ჩვენ სრულიად შეგნებულად წავედით ამ დათმობაზე და გადავინაცვლეთ სხვა მოედანზე, იმისაც რომ ყველას დაენახა, მთელ საქართველოს დაენახა რა სასაცილოა ეს ხელისუფლება. ყველას დაენახა რომ 7-8 14-კაციანი საბავშვების საბავშვობაღების კონცერტების გამო არ დაუთმეს 50000 ქართველს მოედანი ერთი საღამოთი საკუთარი პოლიტიკური აქციის გასამართავად. ეს შეგნებულად გავაკეთეთ მაშინ. მაგრამ პირველი ნებართვა საქართველოში არ ჭირდება აქციების გამართვას, ეს ჩემი პირადი მონოპოლარია. თავის დროზე საკონსტიტუციო სასამართლოში შევარდნაძის დროს, პარდების რევოლუციის წინ, აქციების მზადების პერიოდში, მე მოვიგე სასამართლო პროცესი, რომელიცაც საკონსტიტუციო სამართლოში რომელიცაც ძალიან ის ბევრი ის მახინჯი მუხლი ამოვარდა, რომელიც ნებართვასთან მიმსგავსებულ პროცედურებს ითვალისწინებდა. ნებართვა არ გჭირდება. მეორე, ერთადერთ შემთხვევაში უნდა გაუგზავნო შეტყობინება და როგორც ჩანს ჩვენი ადგილობრივი მმართველობის წარმომადგენლებმა ვერ გაიგეს. და კარგად მომისმინონ და კარგად წაიკითხონ კანონი. პასუხისგებლობას ვაკისრებთო.
Сеги, чрезвычайно пасхузгеблова, что она гаурбирда, ходила акция за пасхузгеблова, что она выгодит, то и карта патрули гамочени, ласа, да, сад гилобри выхели, что вы сару мадганелида, сар тот винус гулирот, а слода, са срапус манканебицкий армодиод. А там проблема, что сар тот дидихани, а как она за пасхузгеблова, а гибули гок, что десят хели суплеба, касулия, мом сахура, безумно. Там шем твоя тактика, тук и медиод, и тигио кутайс, там так, а шебит гаркол дат мо базе. И мы там не схватили, а расслабились. Шем тарас хуаганари, сам Самушау выбирал, мы скипят на шеле багачер, но грамми кажется, что избуде, аллахи, да убрал, что урац опелиарис, а дамия не бесуси, как акция ручает, а рой, когда вот халби меуре парис, аллахи, кеги, аллахи, да, что избуде, да, арис, мой дни, но мы лист, а вы сухали, мы зустатарвицы, им дарой, мы говорим, из гамзели, да, лиан грзели, а мы там конкретно вот ромал сегмент, кто тавазо бы не хлестил, я не знаю, вице хесе, ты тал ротарвице, мы там ром Рустави дан цата шорсвар, тал дивер сопел сопел сагаре жошида, а мы там хесе у кадет тал рот агар вице, когда мы самарти да, когда отгили ромелис мотхой не гуакс маграм. Тавар исер со не барту аркчердеба, шет коби не ба миге булиакт, хеле супле ба валде булия, ром асухис габло ба айго сам акциазе, узрун вал хос миси усапт хой ба. خیلی سوپل با عرس صد سام ولده بله با عرس رو لرسام تو روستا ویس ویت سیرو ماری کنه با کام نقلی سیو خون روستا ویس میریا ما از زمانی نقل با توگا که تپس سو پس خوزگ بلو گانس خدمت ماش خلاد مات توی سری سوکه تسی یه میت اورم مات آرام خلاد دوب از خوزگ بلو بازم مت قلب سه سرام مت بسیار تو تارم اسمش خون میام بالو درس رات ام سیام اونو بتاد میانم استایل کامر بیستی نشی گاون اتلب لب بیرو چنان ات صدین ره بیرو چنان نمیدار ویسی مس نشان رو کانونی هر تا اوکیت خوز میریسیم تنام شما سر مال مات سامزه ایلا برگا شد خوبی نباس رو میگرفس دان تابدا ایس والد بولیا گارده ارتشم تخویسه تو منم ده رومانی می سخوا ارگانیزاسیاس مزگاوسی تیم از خانه زیب از چهار بازه و کویابس کنن تخته شدن میشه اونا گویت خسرو کنفلیکتوریا ده آمی تو من درشت سوالت آن ادغیلی گام سوالت خویل از خواشم تخویشی شد قبیل با میگو از خویسم دبلو با ایگو تو والد بولیا رو پلیتیکو رختی و باشه و تخص خیلی دستی ارگام با مگرم که دوست خوبی میورب روستاویس میریا فریک نبا اوریجینالوری این دارم آرسد Арт были си акции за гуина хаос, что не равен. Болос, хвала мой дашь, что не вас обтавит. Им тоже, да, обтавит без сам сахара, без керма, дианром, да, гави гайданон. Арт кутай си акции за, арт гурияши, арт хеташи, арт батумши, арт руставши к чердебиян, арт телавши к чердебиян, арт сагареджоши к чердебиян, арт садар чердебиян. Если не амко ханас, чуен пасхус габлуба, хвала ганаре були гокс. Хели суплеба, и строго мокмен, дебс. Месу визахол, роли бишеит суала. چون اونو تماشا بودید مدمیوت نرو بیسومس خیلی سوپلی باز خو ای خیلی سنگوی تماشا بینید میتونم رو اپکتورات ام کوئقنیز خیلی سوپلی با مسخلی و بیستویس اخمیز دونزه تا میشه سا اکاشو بیستویس راستاوری ها چون وارد ایس رو گرس اپوزیسیونری لیدری ایسه ایک چوا ایس تریکاش چاوردنیلی ویغت ساسه چخوبه با مدمیوت کسایی بیام مسمیز، مگر من تو این آخر ورشی سنبه ویدم تا اون دو بوده چون سکرتو لوس مسخره باز گاوا تاوی سپلپ تامو پاسخ میگه. من درم شاید خود این جاری مبیست مس روم میشه سعی باد بولور دریس منزل زگفت سل بولی کانس خدا ببید تس خدیخ تبرم شش صد لبلیه کوالیتیس لیدر ما از جاری ما گدایی خدوس دامات ابد دکس ربو جاری ما از گلش ما پیگی به کانس خدا دریس کاخ کالدم توم تا همیشه سعی پن تاور کی تخص مدتی تو پاس خود سرکلام بلوکیشم ده گدات سمش رکلامیست رو. تاور که اتخاذ تینا خیلی داشتی پاس خوب سکال بودن تینا بید نیوان شما که گادریت خواه اتخاذ میلیونی لاری بیوجه چی میستویس رو مام تنخید دخماری بگات زودات که آخه چیستی که دزاره لبولیبس گوشی نیوان شما گاه که تاگانس خده بد غزک آلا زمان میشه سقه بیسا و برا اتنا بیس پرس پیکر مات روم شساد زلبلی اخلا داک اس ربولی او کانونو رگور سامسا از خده بس کارتولی اتنا با جاری مبی گادای خدون ایسه ویگی و میزنیت روم گاوتیون که آخه چیستی که دزاره لبولیبس دخماری با تونسا پارالور دو پرسل دبا اینفورماسی روم خال ام خال خیلی توی سرداوت خیلی جرایرایی است کمپنساتیز گذاشته ما ماشین رازی یا کسیم تن خب از گذاری خواص بیوجه چی میست توی سرم توی سینی آرمی دیس است که این دزاره لبوله بامد که تن خب بید چون یه مدت سال آریسی سرم واید زود خیلی سوپلی با خود لپرس کار وقتی بودیم میست سرم واید زود خیلی سوپلی با رم گذاهی خدوس کمپنساتیه بی گذاهی خدوس آرایتی خود تازلاریانی کمپنساتیه بی آرامید ایسه رو گرته ای کتونیس مسخلی و باز چون زالیان و خشد دو توالت موگه خزنه بات رو ما دو دیادید چون گرجانش تلاشی چون یک دویست بگی دو سر تو مدمی مکمد رژیم شو میشه بین اختره بولم دیاره ریز گاه دست روله بولی مگرم گرکول زلات دیده سینات زلی و که دمتار بولی ادا نگه دار مد که نارسه بابسیم از تو رام دین دزاره لی بولی ریالورات هرای ایم کابری نویت خوبی ترم از خلیس بودم دار مد گینه ماشین رو گرست که گایی گرمی و نیشون جاری مسیختی دامیستویس
და საშუალოდ აი ამ თანხით დაზარალებულების რაოდენობიდან გამომდინარე ხელისუფლებას შეუძლია რომ 16000 ლარამდე გადაუხადოს დაზარალებულ ოჯახს დღესვე. აი ამ 80 მილიონის ხარზე რომელიც გადაიხადა ბიზნა ივანიშვილმა. ჩვენ ვაცნობიერებთ რომ რამოდენიმე ზოგიერთ ოჯახს და ესეთი ასეულობით არის გაცილებით უფრო მეტი ზარალი მიადგა ვიდრე 16000 ლარია. სწორედ ამაზე საუბრობდა დღეს მაია, როდესაც ამბობდა რომ თუკი საჭირო გახდა დამატებით და ამაზე საუბრობდა თავის დროზე ბიზნა ივანიშვილი, როდესაც კურდღელაურში მან გააკეთა განცხადება რომ თუკი ზარალი იმდენად დიდია რომ 80 მილიონი არ იქნება საკმარისი, მე მზადვარ რომ დამატებით შევავსო ბიუჯეტი ამისთვის. თუმცა ხელისუფლება არ პასუხობთ რომ დაეხმარება მართლაც დაზარალებულებსაც. რა მნიშვნელობა აქვს რასპასუხობს? მაგრამ ხომ არის საინტერესო საწავა ეს თანხები? კი, ეგ საინტერესოა. ხელისუფლება რასპასუხობს ეს არ არის. ალბათ მაგალითად ზუგდიდში ბოევიკების მომზადებაზე თუ დაზარალებულ ადამიანებს. ესეც არის, ეს უკვე ამას მარტო ქართული ოცნება ვერ გააკეთებს. ამას ჭირდება უკვე მოსახლეობისგან დაზარალებული მოსახლეობის მოთხოვნა. და ჩვენ ამის უზრუნველყოფას მოახერხებთ, რომ იმ ადამიანებმა, ვისაც მიადგა ზარალი, მოითხოვონ ხელისუფლებისგან მათი კუთვნილი ანაზღაურება. ეს არის დღეს თავი ამოცანა, რომ გავააქტიუროთ ეს ხალხი, რომელსაც აბსოლუტურად დაკარგული აქვს იმედი, რომ ხელისუფლება მათ ამ ფულს მისცემს, კვლევა ჩავატარეთ, რომელშიც არ ვიცი 80%-მა თუ არ ვცდები, ხა შეიძლება მეშლება და ცოტა ნაკლები იყო, მაგრამ დაახლოებით ამ ბარგლებში თქვა, რომ ხელისუფლება რა თქმა უნდა ამ ფულს გამოიყენებს საკუთარი საარჩევნო მიზნებისთვის. ანუ მოსახლეობას იმდენად აქვს იმედი წართმეული და იმდენად აქვს გული გატიხილი ამ ხელისუფლების მოქმედებებზე, რომ აბსოლუტურად დარწმუნებულია მისი უმრავლესობა, რომ ამ ფულსაც მოიპარავს ხელისუფლება, ისე როგორც მრავალი სხვა მოუპარია. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ერთობლივად შეგვიძლია ისინი ვაიძულოთ, რომ ეს ფული გადაიხადოს. თუ არა, ეს კიდევ ერთი ისევ იმ თანახევრის ამბავია. მოითმეს კურდღელაურშიც და ყველა სხვა სოფელში მოსახლეობა, გურჯაანის რაიონშიც, თელავის რაიონშიც, ლაგოდეხის რაიონშიც, საგარჯოს რაიონში თორ პატარა სოფელში არის ზარალი. მოითმენენ ამ თანახევის განმავლობაში, როგორმე გაძლებენ, ამაზე უარესისთვის გაუძლიათ, ოღონდ ყველასთვის, მთელი საქართველოსთვის, ქუთაისშიც, ბათუმშიც, გურიაშიც, სამეგრელოშიც, კიდევ ერთხელ ნათელი გახდება, რომ უბრალოდ ქურდებთან გვაქვს საქმე, ბიუჯეტის ქურდებთან, რომლებიც აქამდე თუ იპარავდნენ ცოტ-ცოტას, ისე არა დემონსტრაციულად. ეხლა ესე უბრალოდ 80 მილიონი დაუგეგმავი ფული შევიდა ბიუჯეტში და მერე რა? თავარია მოსახლეობა მოითხოვოს მათი კუთვნილი ფულის მიღება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პირველად იდათვლებით დაახლოებით 16000 ლარის გადახდა შეუძლია თითოეული დაზარალებული ოჯახისთვის მხოლოდ ამ ფულიდან. მხოლოდ ამ ფულიდან, მე არ ვლაპარაკობ იმ თანხებზე, რომელიც ბიუჯეტში ისედაც იყო, 100 მილიონი ლარი ქონდა მთავრობას და პრეზიდენტს სარეზერვო ფონდებში ამისთვის, რომელიც გაიფლანგა სრულიად გაუგებარი, გასაგები რა თქმა უნდა, მიშა სააკაშვილის და მთავრობის წევრების ბედნიერებისთვის, მაგრამ მოსახლეობისთვის გაუგებარი მიზნებისთვის, მაგრამ მხოლოდ ამ ფულიდან მათ შეუძლიათ, რომ პირველადი პრობლემა მაინც მოუგვარონ მოსახლეობას იმდენი გადაიხადონ ანაზღაურების სახით. ის ხელისუფლება ყავს ამ წუთას, რომელიც ყავს. ეს ხელისუფლება ზუსტად ამ დანაშაულისთვისაც ყველაფერი იმასთან ერთად, რაც მანამდე ჩაუდენიათ, უნდა გავისტუმროთ ოქტომბერში. ნაციონალებმა დღეს დაასახელეს უკვე დედაქალაქში თავიანთი მაჟორიტარობის კანდიდატები. ცოტა ხნის წინ ბიზნა ივანიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლებელია გარკვეული კორექტირება მოხდეს თქვენს კანდიდატებთან დაკავშირებით. სხვა შორის პერიოდულად სოციალურ ქსელში სხვადასხვა რეგიონების წარმომადგენლები გამოთქვამენ ხოლმე უკმაყოფილებას ამა თუ იმ მაჟორიტარობის კანდიდატის გამო. როგორ ფიქრობთ, გქონდათ თუ არა, დაუშვით თუ არა შეცდომები მაშინ, როდესაც მაჟორიტარობის კანდიდატებს არჩევდით? თუ ფიქრობთ, რომ პრინციპში იდეალური არჩევანი გაკეთდა? არა, შეცდომას ყველა უშვებს, იდეალური არჩევანიც არ არსებობს. გაკეთდა ოპტიმალური არჩევანი ყოველ შემთხვევაში. კი, გაკეთდა ოპტიმალური არჩევანი მაქსიმალურად ყოველ შემთხვევაში. ძალიან არასწორი ინტერპრეტაცია მიეცა აიმ განცხადებას, რომელიც ჯერ ბატონო ბიზნენ და მერე მაიამ გააკეთეს, იმიტომ რომ არ იყო საუბარი იმაზე, რაც მერე პრესამ აიტაცა. შესაძლებელია კორექტირება მოხდესო? კი, კი. ოღონდ იქ იყო ძალიან კონკრეტულად რამოდენიმე კანდიდატზე, როგორც მე ვიცი საუბარი, თუმცა ფიქრობ, რომ შეიძლება და ეს სხვა ფორმით თქმულიყო, რომ ამდენი манипуляციის და ამდენი მითქმა-მოთქმის მიზეზი აღარ გამხდარიყო. მე გარწმუნებთ, რომ მაჟორიტარების უდიდესი ნაწილი, მაჟორიტარობის ჯერ კანდიდატი და შემდეგ გამარჯვებული კანდიდატები იქნებიან და საქართველოს პარლამენტის წევრები და ეს შემადგენლობა სტაბილურია. თუმცა არავინ შეიძლება
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ ნიშნავს, რომ არც ერთ შემთხვევაში ეს რა ღმერთმა დაგვიფაროს, ძალიან ბევრი რამე ხდება ამ ქვეყნად და არსებობს ობიექტური მიზეზებიც მაგალითად, რის გამოც შეიძლება უცბად კანდიდატის გამოცდა მოგიწიოს, ხო? ამიტომ ახლა ესე არა და არასოდეს და არავითარ შემთხვევაში ძალიან რთული სათქმელია. თუმცა მე მაგალითად წავიკითხე ერთ-ერთ გაზეთში, რომელსაც ხათ შორის პატივს უსმენდა, მგონია რომ ნორმალური გაზეთია და ძალიან გამიკვირდა ესეთ მტკიცებით ტონალობაში, რომ პატა ზაქარიაშვილის და ნოდარ ებანოიძის საკითხი უკვე გადაწყვეტილია, რომ ისინი მაჟორიტარობიდან მოხსნილები არიან და ეხლა იხილება და მერე იყო გრძელი სია კიდევ წარმოდგენილი კანდიდატები და აბსოლუტური ტყუილია. ჩემს მეგობარს ხათ შორის მეორე დილით ეზოში ჩამოვიციო მანქანასთან, ისო მეზობლები შეხვდა და შემოყრილებიო, რომ ვაიმეო, მართალია რომ თინამო კანდიდატურა მოხსნაო, იმიტომ რომ სად მიდიხარო კაცო, თინამო კანდიდატურა მოხსნაო, ხო გაიგეო და გასაგებია, იმიტომ რომ მე უკვე ტელეკომპანია იმედისთვის, რუსთავიორისთვის, რეალ ტივისთვის, აი ესეთი სტატიები ხდება საუკეთესო წყარო იმისთვის, რომ საზოგადოება მუდმივად შეცდომაში შეიყვანოს. მე მინდა რომ ცალსახად უთხრა ყველას, ვინც დღეს შეიძლება შეწუხებულია იმის გამო, რომ აი ეს ჭორები ვრცელდება, რომ იქ მაინც სადაც მასტკერი მუშაობს, გადართეთ მეცხრე არხზე და მაესტროზე და ნუ მისცემთ საშუალებას ამ ნაციონალურ პროპაგანდას, საბჭოური ყაიდის რუპორებს, რომ შეცდომაში შეგიყვანონ, ნუ მისცემთ იმის საშუალებას, რომ მანიპულირებას დაექვემდებარეს. მე პირადად მინდა რომ საგარეჯოებს ვთქვი, არ საწასვლას არ ვაპირებ, მათ სამსახურს ვაპირებ შემდეგი 4 წლის განმავლობაში, თუ კი ისინი ამ პატივს მომანიჭებენ, რომ იყო მათი დეპუტატი, ისე როგორც უდიდესი უმრავლესობა ჩვენი მაჟორიტარი. ძალიან რეზონანსული იყო გუშინდელი განცხადება ბიძინა ივანიშვილის, როდესაც მან ღირსეული და პატრიოტული უწოდა კოალიციის ლიდერმა ნინო ბურჯანძის გადაწყვეტილებას, რომ თავის მხრივ გადაწყვეტა არ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. ეთანხმებით კოალიციის ლიდერს, რომ ეს მართლაც იყო სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება ბურჯანძის მხრიდან? ეს იყო სწორი გადაწყვეტილება ჩემის აზრით მათი მხრიდან. დანარჩენი შეფასების ამბავია, შეიძლება სხვადასხვანაირად აღვიქვათ ჩვენ სხვადასხვა მოვლენებს, თუმცა ვფიქრობ, რომ იყო სწორი გადაწყვეტილება საქართველოს საპარლამენტო არჩევნების კონტექსტში, რომ რაც ჩვენ 1 აპრილს გველოდება, 1 ოქტომბერს გველოდება, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი გარკვეული და ნათელი. მე ვფიქრობ, რომ ბევრი კითხვის ნიშნები არ არსებობს. ამიტომ ის რომ განსხვავებით ადგილობრივი არჩევნებისგან ბურჯანძე მარ გამოუცხადა ბოიკოტი ამ არჩევნებს, არამედ პირიქით მოუწოდა საზოგადოებას, რომ იყვნენ აქტიურები ხმის მიცემის პროცესში. ფიქრობ თუ არა, რომ შესაძლოა ეს ირიბად არის ქართული ოცნების მხარდაჭერა? არა, მე ვფიქრობ, რომ ამას ძალიან კონკრეტული მიზეზი აქვს ჩემი აზრით, წმინდა ადამიანური აქ რაღაც პატრიოტიზმი, სახელმწიფოებრიობა ნაკლებად მნიშვნელოვანია, როდესაც საუბარია იმაზე, რომ მათი ორი თანამებრძოლი არის მაჟორიტარობის კანდიდატი. ამიტომ ძალიან გაუგებარი იქნებოდა მათი მხრიდან ბოიკოტის გამოცხადება. ინტერესების დამთხევა ამ შემთხვევაში? არ ვიცი, ორი პოლიტიკური ძალის. არ ვიცი, მე ამას ვერ ვხედავ, მაგრამ იმას ნამდვილად ვხედავ, რომ როდესაც შენი თანამებრძოლი იბრძვის არჩევნებზე, იმ არჩევნებს ბოიკოტი არ უნდა გამოუცხადო. და ამიტომ გონია, რომ იყო სწორი განცხადება ის, რაც მოვისმინეთ. ეხლა ამის იქით მე ნამდვილად ვწავალ, იმიტომ რომ ეს ყველა ინდივიდუალურად აღიქვას მოვლენებს, მაგრამ როდესაც ლუკა კურტანიძე ერთის მხრივ და მეორის მხრივ კლდანის მაჟორიტარობის კანდიდატი ჯაჭვიანი არის ბრძოლაში, სრულად გაუგებარი იქნებოდა მათი თანამებრძოლების მხრიდან ბოიკოტირება და რაღაცა ესეთი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. თინახი დაშელი პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში ელენე კოლელიშვილთან ერთად დაუბრუნდებით. ელენე კოლელიშვილი პასუხობს ახალ კითხვას ახალი ტელევიზიის შესახებ. ელენე, საღამოშვიდობისა. ხვალიდან იწყებთ მაუწყებლობას GDS-ი, ანუ Georgian Dream Studio. რა ფორმატი ექნება თქვენს არხს? ეს არის წმინდა წყლის გასართობი არხი, არის შემეცნებითი, არის შერეული ფორმატი? არის შერეული ფორმატი, შემეცნებითი და გასართობი არხია, ესეთი უნივერსალური არხია. და ნუ ფორმატი შესაბამისად არის გასართობი, მაგრამ არანაკლებად პრიორიტეტულია შემეცნება. ვიტყოდი, რომ ისეთ თანაბარდონეზე პრიორიტეტულია. ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ანუ ეს ორი რაღაცა იმდენად შევწყვეთ ერთმანეთში, რომ ვიზუალურადაც და შინაარსობრივადაც საინტერესო იყოს მაყურებლისთვისაც და შესაბამისად უკვე ნუ გადაცემებიც იქნება საინტერესო. თვითონ აი ეს იდეა ასეთი ტიპის არხის შექმნის ვისი იყო?
Իտե արիս իղո բերաս, բերա իվանիշույս. Կոնցեպցիս ավտորի չես ավանցետ բերա։ Կոնցեպցիս ավտորի ուկոյ արիս բերա իմ ճգուպթան էրթատ, ռոմլեպթան էրթատաց կատաց խոյտա ամ տելևիզիս գաղսնադա պրոդակշենի ադրեր, ոմելից մուշավ դա բերաստային թատ կլիպ էպսետ, դա ձալիան բեորի իդեալ կոնդա, այսետի կարգի իդեպ, նու ամ ձալիան բեորի իդեաս, ունդո դա ուկոր աղաց սայրթով փորմաշի մոգցեղա, դա նուշես Հավարի ու պիրատը սոբար այկնեպատ կոյն տելևուզի, ռիթի գան սխով դեպիտ, սխով արխի բիզգան ռոմլևի ծակարտոլոշի գադիս, դա թու արիս ռոմել մի ուծխորի արխի, ռոմլսաս թու են կոնցեպտոլուրատ գավխարդ։ Ու խեշադրոմ Ես է ուխեշադրոմտքը, դա ռատ չէ խեղար առակ ույքնեպա, գանսխովելուլի ույքնեպա խարիսխի իրաց մտավարիը, մտավրով էլեմենտ արուլ դետ ալևսացքի ձալիան դիտ ուրատղեպա սուակցևտա գույնդարով չեպուտվա տիխարիցքի ռոմելից ուբրալ տիքնեմա արխիս տիխարի իղոս ձալիան մաղալի դոնիս։ Իկնեմա ձալիան խիարուլի պերատի ձալիան պոզտեղորի դա դադեպիտի արխի։ Հոմելից իզրունեպս, գարդա իմ սարով իզրունեպս ուտկատ կարթով աս է, դա կոնցենտրելուլ եքնը վարաղաց ուտկատ կուլտուր աս է, կինոս է, մուսիկ աս է, ասև եմ թավարի չույնտուսիքնեպա, շեմեցնեմիթի գանխրաց, շեսավամիսատ պորմիս, ռոմելից տան վիզուալուրը դարիս ձալիան սայինտերեսոդը թվալիստույս սասիամովնում, խասիատիստույսատ չեսավամիսատ։ Այս տիխարեբի արիս ծնոբիլի ադամիան էպս կամոնատքոյում սեկատաղեպուլի պատարավի Շեմեցնեմիտ նացլշի ակիդան դացգովուլի հացուկը գիտխարիտ, իգուլիսմը այսրոմ պրիորիտետ ուլի կնեղով ուտկատ գայցեմբի կինոզ է դրած կարթոբաց արիս մագրամ թան շեմեցնեմիտ խասիատի է կնեղա, ծիգնի լիտերատուրա Դա գարե ստուդիևի, այս արի անու էրթերթի չույնի միզանի պլիոսրոմ գարե ստուդիևի ամուշավդնեն դա մրաղաց պատար-պատար ստուդիևի կանվիթարդնեն, չամուղալիդնեն, դա սակվնիս կատեպիս աշուելի բա մի եծ էտ։ Կոյքնեպա մինս է թիրակույա, շեմիցնեմ պիտ սախիս թամաշեպից կի անում, ուրոմելից արիքնեպա ոտքա թունդաց խոլու թամաշի իմից գամար ռաղաց մույիկո, ինքնեպա իմից իսիցրոր աղացա իծի ոտքա հակետան գավունդինար Սայինտերսում եմ խրոր աղացա գայիքոս ախալի իստավուս։ Հուալ դիլիդար ագադաց եմ սունդավելու, թխալ դնկո եքնեպա մակուրուբուստ, կո ենի ուրեբի շեսած լեպլուբա։ Դի ախալ դիլիտ գավ դիվարդ էթերշի ես եքնեպա, սաց դել ամերթիտուս մանձլզ է, ամերթիս գանմալու բաշտ չույն մաղբրեբելս կադացեմ էպս արշիվ տավազեպտ, ամերթիս մանձլզ է, արխս է իտրիալ էպս մուսկալուր գոլեպի, ռացպտավարի արխիս շեպուտվա անոնս էբի իս տուրայելի Դա ծատա իսրակույատ, բոլոդինիս մաս գավում ձապրեց Դա մաշիր ագույելիս ուկո սեկտեմբրիդն ադրույությալ սրուլի մաղուցղեպլովիտ գախողտ։ Սեկտեմբրիդան։ Թուշեք իտրա չամոտոլ, թայն թավարի ռեգուլարուլի գադացայն բիրայիքն Ախալ վելոսիպեց հատքման ունդա արվիգոն էպտ դիլիս էթերիա, մագրամ կանսխով ուլիքնեպա խելապրիտ մարդի ադրոմ գիտխոյատ սի ուժետից կի արիքնում է, այսետի ուտկոտ ռոգորից ստանդարդուլ դիլիս էթերշի շեիցլեպա նախոտ։
ახალ გაზრდა ახალ დამწყები სახეები თილის ეთერში გვექნება რამდენიმე რეალიტი შოუ გადაცემები გვექნება ლიტერატურაზე თქვით ლიტერატურული უწონადობა რომელიც მოიცავს წიგნს ზოგადად თემას და ამ წიგნიდან გამომდინარე უკვე იმ თემის განხილვას რასაც ეს წიგნი ეხება კონკრეტული ნაწარმოები თქვით ამ შემთხვევაში გვექნება საინტერესო ესეთი პატარა ძალიან მოკლედროიანი გადაცემები ეს song story სადაც მოთხრობილი იქნება ცნობილი და ყოველთვის საყვარელი სიმღერების შექმნის ისტორიები რატომ დაიწერა ვის გამო დაიწერა რისთვის დაიწერა რამდენიმე გადაცემა მზადდება რეალიტი შოუები გვექნება ერთ-ერთი მათგანია მაგალითად ესეთი პრიორიტეტული ამ ეტაპზე ჩვენთვის ისწავლეთ GDS-თან ერთად სადაც ჩვენ დამწყებ რეჟისორებს, ოპერატორებს, მხატვრებს, კომპოზიტორებს, პროდიუსერებს მივცევთ იმის საშუალებას, რომ ჩვენთან ერთად GDS-ში იმუშაონ, გაიარონ პრაქტიკები, ისწავლონ ამ ყველაფერს, იმის კეთება, რაც რეალურად მათი პროფესიაა და შემდეგ უკვე დასაქმდნენ ამ პროფესიით. თუ ყავთ ცნობადი სახეები წამყვანებს შორის სიუჟეტში თვალი მოუკარი ზოგიერთი ძველი რეალიტი შოუს გმირს მაგალითად. კი, ანუ არის ორი ასეთი ადამიანი, რამდენიმე ასეთი ადამიანი, კარგი, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ რეალურად რამდენიმე წელია მათ აქვთ პაუზა. შესაბამისად, ანუ ახალი შემართებით და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ცოტა განსხვავებული მიმართულებით ჩნდებიან ახლა ეკრანზე, ვიდრე ადრე. ვინ არის თქვენი მაყურებელი? რა სეგმენტზე თვლით? მხოლოდ ახალგაზრდობაზე თუ იქნება დაუშვათ უფრო ასაკიანი ადამიანებისთვისაც გათვლილი გადაცემა? არა, არა, გადაცემები იქნება გათვლილი პრინციპში მე თუ მკითხოთ ახლა სუბიექტურად რომ გიპასუხოთ ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის, იმიტომ რომ თუნდაც ვთქვათ გადაცემა დროის მანქანა რომელიც იქნება ნახევრად დოკუმენტური, იმიტომ რომ რაღაცა ჯგუფი ადამიანების იმოგზაურებს წარსულში და გაცოცხლდება, ვთქვათ, ძველი დროის საქართველოს რაღაცა ისტორიული მომენტები. პირდაპირ მნიშვნელობით იმოგზაურებენ წარსულში. ამ შემთხვევაში ეს არის თემა, რომელიც გარდა, ვთქვათ, ახალგაზრდისა, რომელიც დაინტერესებული ასეთ რაღაცებით, ნებისმიერ ასაკის ადამიანს უნდა აინტერესებდეს. თუნდაც ლიტერატურული უწონადობა, რადგან უკვე ვისაუბრე, აბსოლუტურად არ არის გათვლილი მაინც და მაინც ახალგაზრდებზე. ნებისმიერ ასაკის ადამიანს, ვისაც წიგნი უყვარს, კითხვა უყვარს და ზოგადად ის თემებია ინტერესებს, რასაც ვთქვათ, შეიძლება ეხებოდეს ლიტერატურა და წიგნი, შეუძლია რომ დაჯდეს და უყუროს. და სად უნდა გიყუროთ? უნდა გვიყურონ. ეს როდესაც ცოტათი ბუნდოვანია, რომელ არ სად უყუროს მაყურებელმა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შეძლებენ გვიყურონ ყველგან. მაგრამ ხვალი ამ ეტაპზე ხვალიდან უახლოეს დღეებში შეუძლიათ გვიყურონ live stream-ით გავდივართ ინტერნეტით. GDS.tv/g ისე მარტი იქნება ასეთი და გლობალის ვისაც აქვს გლობალის მომხმარებლებს შეუძლიათ რომ გვიყურონ ხვალიდან. ცოტა ხანში ამავე თვეში ჩვენ გავალთ უკვე სატელიტურ მაუწყებლობაზეც თებშებით შეუძლიათ გვიყურონ და ნელ-ნელა უკვე მერე ყველგან მიყოლთ აბსოლუტურად. და თქვენ თქვით რომ ბერა იყო კონცეფციის და იდეის ავტორი. ახლა რა როლი ექნება უკვე ცოცხალ სამუშაო პროცესში მას? ცოცხალ სამუშაო პროცესში ბერას ახლაც აქვს როლი, აქტიურად არის ძალიან ჩართული ყველაფერში. ანუ ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი. ნებისმიერ ძალიან ბევრი იდეა აქვს თვითონ. ნებისმიერი იდეა, ვთქვათ, რაც მოგვდის ახალი პროექტები, აბსოლუტურად ჩვეულებრივად განვიხილავთ ერთად, რაღაცები მოგწონს, რაღაცები არ მოგწონს. ანუ სრულიად ესე ჩვეულებრივად ჩართულია სამუშაო პროცესში, ბევრი რაღაცები მოგწონს ხომ, ბევრი რაღაცები არ მოგწონს და ესე ერთად ვიღებთ რაღაც გადაწყვეტილებას. ძალიან დიდი მადლობა, გიყურებთ ხვალიდან. მადლობა კიდე. თქვენ უყურებდით მთავარ კითხვას, ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გიყურებთ.